ჩემთვის ნამდვილი მეგობარი ის არის, ვისაც შეუძლია ჩემსავით აენთოს და აიტაცოს იდეა, გაიზიაროს ჩემი გასავლელი გზა და გამიზიაროს თავის გამოცდილება. მეგობარმა იცის, რომ შესაძლებლობები უსაზღვროა და შენც გეხმარება, რომ გადალახო ბარიერები ცხოვრების გზაზე. ვინ არის ნამდვილი მეგობარი? ალბათ ის, ვინც საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას გიზიარებს. Ზრუნავს შენს განვითარებაზე და წინსვლაში გეხმარება. მეგობარი იმედია. მეგობარი არის ძალა. ის ყოფას გიმსუბუქებს და ყოველთვის შენთან არის, როცა თანადგომა გჭირდა. მეგობრობა ადამიანებში განსაკუთრებული თვისებების პოვნა და დაფასება. საქართველოს მეგობარიც ისაა, ვინც იცნობს, აფასებს და მსოფლიოს უზიარებს ჩვენს უნიკალურობას. As in life, friendship between people is the deepest and most enduring when it is built on shared values. On behalf of the United States, I look forward to strengthening our friendship with the Georgian people in the decades to come.